აბიტურიენტი რო ვიყავი, დიდათ არ მქონდა წარმოდგენა, რის იკეთება მინდოდა ცხოვრებაში, ალბათ ისევე როგორც ძალიან ბევრი იმასაკის მქონე ადამიანს. მაგ დროს ძალიან კარგად დამემთხვა ის, რომ თავისუფალი უნივერსიტეტი შექმნა კახა ბენდუქიძე. მახსოვს მოვხვდი ღია კარის დღეზე. შეგრძნების დონეზე ხვდებოდი, რომ ძალიან საინტერესო რაღაც თავგადასავალში ვეშვებოდი. ძალიან თითქოს გამიფართოვა აზროვნების არეალი იმან, რომ შეხება მქონდა მსოფლიო დონის წამყვან პროფესორებთან. ძალიან კარგ ბიზნეს უნარებთან ერთად, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც თავისუფალმა უნივერსიტეტმა მომცა, ეს ზოგადი განათლების მიმართულება იყო, რაც ხოთაშორის ბიზნესშიც ძალიან კარგად გამოგვადგა. აი მაგალითად, ჩვენ მონაწილეობას ვიღებდით ლინგვისტურ ექსპედიციებში, სადაც დავინახეთ ამ ხელა სიმდიდრე გვაქვს ქართველური ენების მიმართულებით და შემდეგ გავიდა წლები და ჯოვანი მორაში ენობრივი მრავალფეროვნების კამპანიის ქვეშ სხვადასხვა პროდუქტები გამოიმუშავა. თავისუფალმა უნივერსიტეტმა ძალიან გაგუღვივა სიყვარული გამოხატვის თავისუფლების მიმართ და ჩვენი ბრენდით ჯოვანი მორა ზუსტად აი ამ ღირებულებას დავაფუძნეთ. და ის ჩვენთვის და ჩვენი თანამოაზრეებისთვის გახდა ერთგვარი გამოხატვის პლატფორმა. ESM-ში ძალიან მიდიოდა პროპაგანდა იმის, რომ ძალიან კარგია, რომ გქონდეს შენი ბიზნესი, იმიტომ რომ კიდე სხვანაირ გამოცდილებას იღებ. და ბოლოს ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც თავისუფალმა უნივერსიტეტმა მომცა, არის ცოდნის, შრომის და თავისუფლების სიყვარული. რაც არამხოლოდ წარმატების, არამედ ზოგადად ადამიანად ყოფნის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფუნდამენტია.